ბატონ ზაზას ვთხოვოთ, რომ შემოგბრძანდეს კომისიის ის წევრები, ვისაც საკომიტეტო ან სხვა მოსმენა აქვს, დროებით გამოგვაკლდებიან და შემდეგ კვლავ შემოგვიერთდებიან. მოგესალმებით, ბატონო ზაზა, გთხოვთ დაბრძანდეთ. ბატონი ზაზა გვიმრაძე, პირველ რიგში ბატონო ზაზა, სანამ საუბარს შევუდგებოდეთ, გთხოვთ ხელი მოაწეროთ იმ დოკუმენტს, რომლის შინაარსსაც თქვენ უკვე გაეცანით სამდივნოსთან ერთად, იყო ამისი დრო. გაფრთხილების დოკუმენტში წერია, თქვენ ნახავდით, რომ ჩვენი კომისიისთვის განზრახ სრუახსნა განმარტების მოცემა, ასევე კითხვებზე უარი, პასუხზე უარი ან პასუხისთვის თავის არიდება იჯება სისხლის სამართლის წესით. მე რომ ეს გაფრთხილება გავაკეთე, თქვენ რომ მომისმინეთ და გაიგეთ, ამის თაობაზე გთხოვთ მოაწეროთ დოკუმენტს ხელი და შევუდგეთ საუბარს. მადლობა. ბატონო ზაზა, თქვენ ბრძანდებით ერთ-ერთი მსჯავრდებულთაგანი, ვინც სააკაშვილის რეჟიმის დროს უსამართლოდ, აბსოლუტურად უსაფუძვლოდ, როგორც ეს უკვე დასტურდება გამამართლებელი განაჩენით, რომელიც უკვე ხელისუფლების ცვლილების შემდეგ იქნა მიღებული, დასტურდება, რომ სრულიად უსამართლოდ და ყველანაირი მიზეზის გარეშე იქენით დაკავებულნი რამდენიმე ათეული ადამიანი დაპატიმრებულნი, შემდეგ გასამართლებულნი და იყავით უკანონო პატიმრობაში. ქრონოლოგიურად 10 წუთის განმავლობაში რომ გვიამბოთ რა არის შემდეგ მოხდა და შემდეგ ჩვენ დავსვამთ კითხვებს. გთხოვთ. მეგობრებმა დააფუძნეს ეროვნულ სარწმუნოებრივ მოძრაობა, რომლის მიზანი იყო, რომ პირველ რიგში უნდა უყურებდით როგორ მიდიოდა შეტევა ეკლესიაზე, ჩვენ სარწმუნოებაზე, ყველაფერზე და გვინდოდა რომ ჩვენც მიგვიღო მონაწილეობა რომ დაგვეცვა ჩვენი ქვეყანა იმ წესჩვეულებებზე, ქართული იმ ადათ-წესებზე, რომელიც მამაპაპიდან მოგვზნებს და თუ რამემ გადაგვარჩინა ჩვენმა სარწმუნოებამ. და ამიტომ დაარსდა ეს ორგანიზაცია. აქ დავყავით ცოტა ხანი, ერთი პატარა მარშივით გავაკეთეთ ქაშვეთის ეკლესიის დროშები ჩავიარეთ, წმინდა მიქაელის დროშები იყო, სხვა დროშები იყო, ქართული საეკლესიო და ჩვენი ეროვნული დროშები და ამის შემდეგ დავიშალეთ, მერე დაიწყო ეს ბურჯანაძის მიტინგები, რაღაც გამოსვლები და ჩვენ ესეთი რამე ვთქვით, რომ დავინახეთ, რომ ეს მიტინგი, ის გამოსვლები არ არის, რაც უნდა იყოს, იმიტომ რომ გამოდიხარ და მერე იქა თავარი მოედანი რუსთაველია და მიდიხარ და ტელევიზიასთან ინაცვლებ. ნუ ეს რაღაც თამაშს გავს რა, რაღაცა რა სპექტაკლს და გადავწყვიტეთ თუ წავსულიყავით მეუფეები გვენახა და წავსულიყავით მეუფეებთან. აქ როგორ ხდება, იცით? ჩვენ ერთმანეთს ბევრი არ ვიცნობდით. იქ დაგვამხანეს სუფრაზე გავიცანით ბევრმა ერთმანეთ, იქ ბევრი ხალხი იყო მოსული მეუფეებთან რეზიდენციაში. და მეუფემ გვირჩია რომ ზემოთ ტრაპეზის სუფრას აკეთებენ ბერებიო, თან ვისაც არა გაქვს ყინწვისის მონასტერი ნანახიო, ადით და ნახეთო. და ესე ავედით ყინწვისის მონასტერში 24 კაცი. იქ სხვებიც დაგვხვდნენ, სხვა ხალხიც იყო, მაგრამ ჩვენთან შემხებლობაში არაფერი შემხებლობა არ ჰქონდათ. მერე სუფრა გაიშალა, ეს რაღაცები ერთი დღე დავჭით, მეორე დღესაც დავჭით, მაგრამ წვიმა რო წამოვიდა, სადაც მრევლი ადის და ტრაპეზის სუფრას აკეთებს მონასტრის გარეთ, იმ წვიმა რო წამოვიდა, ბერებმა გვითხრეს, რომ ამოდითო მამასაბამ და იმათ რომ მანქანებს ვეღარ ამოიყვანთ, იქ წყალია, მაგიდებია მოწყობილი, ლამაზად არის რა გაკეთებული ადამიანი. ამოვედით, დავჭით, იმ საღამოს დავჭით და დილით 11 საათი იქნებოდა დაახლოებით, ან 12-ის ნახევრამდე მოდის ორი მიკროავტობუსი. სერიფერის მიკროავტობუსი, ტოიოტა სერიფერის მიკროავტობუსებია და მამამ მელაპარაკება, მამასაბა აც გადაცული, აცხონოს მისი სული. რაღაცა თემაზე ვლაპარაკოთ, მე ვთქვი რა ლამაზია ყიწვისის ანგელოზი მეთქი რა და ერთ-ერთია საქართველოს შემორჩენილი რაღაცეები და ესე თემებზე გვაქვს საეკლესიო ამის სანამ გამოვედი, მანამდე ეკლესიაში ვიყავით ტაძარში, ვილოცეთ, მამამ დაგლოცა, გამოვედი და ვითხრა რომ 2 დღე იქეიფოთო და მოდიო რა.
ჩემ გაკეთებულს ქართველი კაცი ვარ მეცოდა ჩემ გაკეთებულ ჭაჭას დაგალევინებთო რა რომ გზაში ცუდად არ გახდეს ვინმეო არა მამა რაღაცა მაინც გამოვიტანა ამ ლაპარაკშიო და გადმოხდნენ თან მამაოს ვეუბნები რომ მამასა ნახე ორი ავტობუსი მოდის ალბათ ტურისტები მოდიან მეთქი მონასტრის კომპლექსის მოსანახულებლად და უცებ გადმოხდნენ იღბიანები დაწეკით თქვენი დედა თქვენ სამშობლოს მოღალატეებო პირდაპირ ეგრევე შევხედე ამას ვინ არის ბიჭო სამშობლოს მოღალატე მეთქი და ამ დროს მოხდა ავტომატი სუაკაისუებით იყვნენ შეიარაღებულები რა აკაისუები ეჭირათ ხეში და ტარი მოხდა აკაის კინის ხო იშლება იმის პრიგლადი და იმის ტარი მოხდა იმაში და დამაგდეს რა მამავიმა დაუწყეს რაღაცები რომ რა შვებით ეს როგორ შეიძლება რა გინდათ ამ ხალხთან არაფერი არ დაუშავებია და მამავებს ეუბნებოდნენ ჩვენი ნება რო იყოსო თქვენს დაგიჭერთო მაგრამ ჯერ არა გვაქვს თქვენი დაჭერის უფლება პირდაპირ დავყარეს ტელეფონები ამოგვიღეს უკვე დამჯდარი იყო 2 დღე არ ქონდა დამტენები არც ვაპირებდით 2 დღე დარჩენას უბრალოდ რა მე პირადად არ ვაპირებდი რომ მეთქი ჩავალ ნახავ ყინწვისის მონასტერში ვიქნები ცოტა ხანი და წამოვალისებ სახლში და იქ სუფრა რო გაიშალა იქ ხალხი მოვიდა სხვადასხვა ბიჭები იყვნენ მრევლის ბიჭები იმ რუსუგნის ეპარქიის და დაიჯდა რა სუფრაზე ხალხი და გაიცანი რა დაუშვათ მე ზაზა მქვია იმას ნიკა ქვია იმას რამაზი ქვია და ესე და ბევრი იყო ხალხი სუფრაზე პირველ დღეს მეორე დღეს წამოვიდა ხალხი რო არ წამოსულიყო ის ხალხი და მეორე დღესაც დარჩენილიყო ალბათ იმათ ყველას დაიჭერდა ერთმანეთს გაგვაწევრიანებდნენ და უფრო დიდი მასა იქნებოდა ამ სიტუაციის რა დაგვიჭირეს დავყარეს ცემეს თან გვირტყავდნენ ციხლებს სამხედრო ჩექმით რა გაწიე კარგად ფეხი რაღაცა იმ მომენტში ყინწვისის მონასტერში ჩავხსეს მანქანაში მაგრამ რო ჩავხსეს მანქანაში უყურებ რომ სამხედრო ყუთები დევს იარაღის რა ჯარში ნამყოფი კაცი ვარ და ვიცი რა ეს სამხედრო ყუთები როგორია იარაღის დევს მანქანაში და მე იმ ფიქრების შემდეგ ესე იგი უნდოდათ რომ ჩვენ დავეხოცეთ ეს ერეხი დაეწყო და კაიკინოს გადაიღებდნენ რა აი აჯანყებას აწოვდეს სახელმწიფო წესს და გზაში რომ მოვდიოდით მე ვიჯექი სპეცნაზელებთან ვიჯექი რა და ვეკითხებოდი რაზე გვიჭერთ მეთქი რა და ერთი იყო ძალიან ისეთი ცუდი კაცი რა და ისეთი დამარტყა აი გაგიulis რა რაღაც საშინელება ტყივილი ვიგრძენი რა მაგრამ არა მეთქი აი დამარტყა კაცი და გზაში იმდენ ხას მოუნდით ქარელის პოლიციამდე ჩაყვანაში იმიტომ ტელეფონზე საუბრობდნენ ვიღაცებს რაღაცებს ეკითხებოდნენ და უბრალოდ რა იყო იცი გაუკვევლობაში ვიყავით ხო რაღაცა უნდა ჩაგედინა ამ დროს რომ აი ესეთი რაღაცა დაეჭირეთ რა და სამშობლოს მოღალატეს გიწოდებენ მოქმედებს ეს ჩემზე რა სამშობლოს ღალატი მე ვიცი სხვანა რა არის სამშობლოს ღალატი რა და რასაც აკეთებენ ესენი ეს არის სამშობლოს ღალატი რაც გააკეთეს 2008 წელს ეს სამშობლოს ღალატია და ის პარლამენტმაც რაც გააკეთა რომ კოდორის ხეობა ზემო აფხაზეთი დაარქვა და ახალი ავტონომიური ოლქი გააკეთეს ცხინვალის აი ეს არის სამშობლოს ღალატი და ჩაგვიყვანეს კარელის პოლიციაში პოლიცია გამოყარეს გარეთ ყველანი მაშინ ჯუღელი იყო პოლიციის უფროსი ეს 4 კაცი თუ 5 აღარ მახსოვს ზუსტად შეიყვანეს გოგუაძე ღვალაძე გუნდიშვილი და კიდე იყო რა აღარ მახსოვს გოგუაძე და არ მახსოვს ახლა ჩვენ დაგვამწყივეს ესე წინ პოლიციის შენობის კედელთან მოდიოდნენ და იმ ჩექმას გვირტყავდნენ წვივებში სულ დასისხლიანებული მქონდა წვივები რა ხან ერთი ჩამოვიდა ესე ჩაგვივიდა მეორე წიხს გვირტყავდა მე ჩამოვიდნენ ესე მაგრამ იქიდან ფანჯრები ღია იყო ზაფხული იყო ხო ეს ჯუღელი მოქონდა იმის ბოთლები კოკაკოლის სავსე 2 ლიტრიანი ბოთლები წყლით სავსე მოქონდა რომ იმით უნდა ვეცემეთ კიდე ბოთლები ჯერ ის არ გვეყოფოდა ეს კინები ქონდათ რა სპეცნაზელებს ამ ხელთათმანებზე რაღაცნაირი ის ქონდათ რა იმას რომ გირტყავს ცოტა ძნელი ასატანია რა ხო და გვასმენინებდა როგორი ღნაველი და კნავილი ისმოდა იქიდან რა ვაი დედა ვაი მამა ვაი ესა საშინელება იყო რა და ეს პერიოდიც ეს სასწრაფო მოვიდა იმიტომ რომ იქ იმპაქტი მიიღო კაცმა
ის ქალის სახეზე ისე მახსოვს, მაგრამ მაგარი ქალი გამოდგა, რომ ის ჩვენება მისცა, რაც უნდა მიეცა და ისიც დაწერა რა, რომ 26-ში მოხდა ეს ყველაფერი, არა 27-ში და არა 28-ში, როგორც მაგათმა გააფორმეს მე ეს სიტუაცია რა. დიახ, ბატონო ზაზა, გაწყვეტინებთ. თქვენ თავად ნახეთ, რომ ბერებს სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე მიაყენეს შეურაცხყოფა? შეაგინეს კიდეც და ხელები კრა და წაიქცა ხა ბერი დგას რა. ურტყეს? რა ხელი კრა და ეხლა მე ჩვენ დაგდებულები ვიყავით ძირს უკვე. თავებს არ გვაწევინებდნენ ავტომატი მე და თავზე. აკა ესო და ვერ ავწევდი თავს რა. როც დომოდა დამენახა მეთქი არ გაისროლონ რა. ხო შეიძლება გაისროლონ, უკვე ამას რო გედავებია სამშობლოს ღალატს რო გიძახეს კაცი, იმის უფლებაც აქვს, ესე ვიფიქრე, მე რომ მომკლას. როგორც სამშობლოს მოღალატე და მე გაამართოს თავისი ეს საქციელი. ბატონი ირაკლი, ჩაგეკითხებით რა თუ შეიძლება. ანუ თქვენ თქვით რომ ამ მიკროავტობუსში სადაც მე აგიყვანეს, თქვენ შეემჩნიეთ რომ იყო იარაღის ყუთები, ხო? ყუთები და იარაღის და თქვენი ვარაუდი იყო რომ შეიძლება და ადგილზევე მოხდარიყო თქვა ნაწილის ლიკვიდაცია. კი არა, ყველას დახოცავდნენ იქ. და მე ამის გაფორმება რომ აი იარაღით იყვნენ და ხო, შეიარაღებულები იყვნენ და წინააღმდეგობა და ასე შემდეგ. ეს სცენარი რო არ გათამაშდა, თქვენ რას ფიქრობთ? რა იყო ამის მიზეზი ის რომ ბერები იყვნენ იქ და თქვათ აი მოერიდენ აი რას ფიქრობ რატო არ გათამაშდა მე ესეთ რამეს ვფიქრობ იმიტომ ვერ გათამაშდა პირველ რიგში რომ ალბათ უფალმა დაგვიცვა კიდე რომ არ დავქოცეს მე ისე რომ ისე დროს მოაწყვეს დროში აიჭრენ რა იმათ ძალიან ადრე უნდა დაეწყოთ სანამ ამოვიდოდით იქინა საკეიფო ადგილიდან მანამდე რომ დაეწყოთ სადაც კეიფობდით უფრო მაგრამ ვერ მოახერხეს ვერ მოახერხა რაღაც დროში აიჭრე უშუალოდ ეკლესიის ეზო და ბერებთან ერთად უკვე ხო უკვე იქ ვეღარ გაბედეს რა იცი რა მოხდა ჩვენ სანამ დაგვიჭერდნენ 1-5-10 წუთით ადრე გავიგეთ ერთმა მამამ დაურეკა მეორე მამაოს იცი რა მოხდაო იქო 26 მაისო დაიწყეს დარბევაო და ხალხი არის მკვდარიო, დასისხლიანებული, დაჩეხილები ისინი და ჩვენ საერთოდ არ ვიცოდით ეგ ამბავი რომ მომხდარი იყო. მე აი აქ ლაპარაკიდან გავიგეთ 26 მაისს რა მომხდარა. ის ქარელის პოლიციაში მე საათზე მეტი გვატარეს, ყინწვისიდან ქარელის პოლიცია საათი არ უნდა. საათზე მეტი გვატარეს. იმიტომ რომ ეკითხებოდნენ რა გავაკეთოთ. აი ვის რას ეკითხებოდნენ და რა პასუხი? როგორ მოვიქცეთ. აი ეს კითხები და მე ხო არ მესმის ახლა რა. თან თავი ჩაღონული გაქვს რა ესე ხელი და თან სისხლი მაქვს მოწოლილი ის რო არის თეთრი ზონრები რო არის იმითია ისე მაგრამ აქვს წაჭერი აი ხელები მაქვს დასიებული რამ ხელაზე იცი თან მაწובה სისხლი გაწითლებული ვარ ტყივა რა ცოტა მოუშვით ვეუნები ან ხელბურკილი გამიკეთეთ ის ჯობია ესი ზედმეტია თქვენთვისო რაც გაიკეთეთო თავზე გამოჩენილი ყავდათ ერთი პიროვნება ვინც ან ესე რომ მედო თავი ხო გვერდიდან მედგენ და თავი კონკრეტულად დადებული ჩემზე რომ არ ამეწია რა მანქანაში კი იქ უკვე ის იმდო შეყვარეს რა ჩავხსეს და იქ ისმენდით რომ ურეკავდნენ რა კითხვას როგორ სვამდნენ რო რეკავდნენ კითხვა მაინც რა გავაკეთოთ რა უყოთ ამ ხალხს ეს იყო ესეთი კითხვები იყო რა ჩემთან მე სადაც ვიჯექი მარტო ვიჯექი იქა და ესეთი კითხვები იყო როგორ რა გავაკეთოთ და როგორ გავაკეთოთ და რა უქნათ საერთოდ ამ ხალხს ჩაგვიყვანეს ქარელის პოლიციაში იქ ეს დიდი ხანი გაგრძელდა ამათი ცემა დაკითხვა ამათი ვისი თქვენ არ დაგკითხეს გვალაძე გუნდიშვილი გოგუაძე მეოთხე მგონი ის იყო თქვენ არ შეგიყვანეს ქარელის პოლიციის შენობაში არა არ შეგვიყვანეს ვეღარ მოასწრეს რა ისო 4 შეიყვანეს მხოლოდ 4 შეიყვანეს პირველად სხვადასხვა და ყველა ის პირველი სართული იყო იმიტომ რომ ის ფაჯრები გააღეს რა რომ ჩვენ მოგვესმინა დანარჩენ 18-19 კაცს რამდენიც დავჭირდა მანქანებში იყავით არა უკვე გარეთ მიყუდებული გამოყვანილი და კედელთან პოლიციის კედელთან დაგვაყენეს ესე რა ხო და წვევებში გვირტყავდნენ ჩვენ ახო ისა ესე იგი რომ ნათელი გახდეს სურათი მიგიყვანეს ქარელის პოლიციაში, გამოყარეს როგორც თქვენ უწოდეთ პოლიციელები იქიდან. მარტო ჯუღელი დატოვეს პოლიციის უფროსი. მარტო პოლიციის უფროსი ჯუღელი დატოვეს, სპეცრაზმა დაიკავა პოლიციის შენობა
თქვენ უმეტესობა თქვენგანისა მიგაყენეს კედელთან შენობის გარეთ კედლისკენ პირით თუ კედლისკენ არა გარეთ ვიყურებოდით გარეთ იყურებოდით და უყურებდით იქ პოლიციელები რო ყავდათ გაყვანილი და იქით ეზოს მხარეს ვიყურებოდით და გირტყამდნენ რას გიწვევებში გიჭამდნენ სამხედრო ჩექმას ყველას კი და გასმენინებდნენ შენობაში შეყვანილ 4-5 ადამიანს ძალიან ეხლა რომ მე მახსენდება აი ღელავ რა მაპატია თამაში ძალიან საშინელი ხმები ისმოდა რა აი ღმუილის ხმები ისმოდა აი ღმუილი რა აი რო იტყვიან აი რო დაიჭრება ადამიანი და კონესის აი ესეთი კონესა და ღმუილი ისმოდა რა როგორც ემდნენ გასმენინებდნენ კი გვასმენინებდნენ მაგრამ მე რო ერთს კაც დაემართა უკვე აღარ დაიწყეს რა მეტი ჩვენი ესეც რომ კიდე რამე არ მოხდესო და მანამდე გამოიძახეს ავტობუსი თბილისიდან სამხედრო ავტობუსი იყო შეყვარეს მე ყველანი და დაღამებისას ჩამოვედით უკვე ბინდი იყო და გავგანაწილეს მე-6-ე მე-7-ე მე-8 სართულებზე თავარ სამმართველოში ქალაქის თბილისის თავარ სამმართველოში გავგანაწილეს და იქ იყო დავინახე მაშინ ნახე 26 მაისს დაჭერილი ხალხი და მიყვანილი და იქ ვინახეთ კონკრეტულად პოლზე ეყარენ რა ბიჭები რა პირადად არ ვიცნობდი მაგრამ ხო დავინახე და ჩვენ რუსაველის გამზირიდან მიყვანილი წამოყვანილები დასისხენებული და ყველა ვინც გაივლიდა გამოვიდა პოლიციელი ეჭირა ეს თეთრი ის რო არის პლასმასის ჯოხები წყლის ტრუბების რო ეძახით რა მაგენ და ის თავის დრინებით და გვირტყავდნენ და მაშინ გავიგე პირველად სიტყვა ბელაჩაო რა ახლა ნახეთ თქვენი ბელაჩაო ვიკითხები ამას ნაცნობს მეთქი რა ბელაჩაოს ყვირიან რა უნდათ ამათ ჩვენგან რაგი არა 26 მაისს ხო ვიცოდი და შემიყვანეს მე კაბინეტში გამომძიებელთან ერთი გოგო იყო ერთი ახალგაზრდა ბიჭი იყო იმის სახეს რა დამავიწყებს და მთხოვენ რომ ხელი მოაწერე აღიარებით ჩვენებას რა ვაღიარო მე უთხარი და ესეთი რამე შემომითხრეს მეუფეიობი და საპატრიარქო იარაღს გაძლევდათო და უნდა დახმარებოდით 26 მაისის მიტინგსო მე უთხარის გაგიჟდით საერთოდ არა რას ლაპარაკობთ რაღაცა და უკინდან ვიღაც ცოტა ისეთი ის იყო რა სპეცნაზელი აღარ იყო მაგრამ მაგარი ძლიერი პოლიციელი იყო სიმო და უკინდან რომ ჩამცხოვრო როგორაც გელაპარაკებიან დაწერო და არ მოვაწერე ხელი რა მაგრამ უკვე ცუდათა ვარ რა იმ ცემებისგან იმდენ ხანს ცემეს იქ სამართველოში რომ გული მიგდის და ეხვეთები წყალი დამალევინე და წამალი მომეცით რა რამე გულის რა ცუდათა ვარ შეიძლება წავიქცე არც მაგას არ აკეთებდნენ მაპატეთ აი გაყვანა რო ყოფილიყოს გაყვანა საპირფარეშოში იმასაც არ აკეთებდნენ ისეთ ცუდ დღეში ვიყავით იქ თვითონ სამართველოში გვაწამე პირდაპირ მომთხოვეს რა თქვი დაადე ხელი მე და გიშვებთო ამას თუ იტყვი გიშებთო გაგიშებთო საერთოდ უარი როცა განაცხადეთ რა მოხვა ამას შემდეგ ცემა ტყეპა და ჩემ ოჯახში წავიდა ეს გამომძიებელი წაიღო წამალი ქონდა გახსნილი ჯიბეში თო დავინახე რა ეხა მაისის თვე არის და საროჭკაში ედა და ტყვიები ნახე რამხელას როქს მოგცევთ შენო ტყვიები და ის წაიღო სპეციალურად რა ნარკოტიკული საშუალება სახში უნდა ეხა ჩემმა კი არ იცოდე რომ მე დაჭერილი ვიყავი და რამე მე გაიგეს მე საერთოდ არ იყო მივიდენ რამე და უბრალოდ ვერ მოახერხა დადება იმიტომ რომ ოჯახის წევრები ვინც იყვნენ დედაჩემი მამაჩემი ჩემი და იმემა და კიდე ნათესავები შემოვიდა რომ დაინახე საერთოდ პოლიციასთან მე შეხება არ ამქონია ისეთი რომ აი დაჭერილი ყოფილიყავი რა სახელმწიფო უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული ივანე ჯავახიშვილის და ისეთი რაღაც ხო და საერთოდ მუშაობდი და ისეთი რაღაცეები რა რომ მე პოლიციას არ მქონდა კონფლიქტი არასდროს არ მქონდა პოლიციასთან კანონთან არაფერი დარღვევა არ ამაქვს გაკეთებული პირიქით კანონმა დაარღვია ყველაფერი კანონი მაშინდელი უკანონო კანონებმა დაარღვიეს ყველაფერი ჩემი უფლება მივიდნენ ოჯახში მაგრამ დადება ვერ მოახერხეს მოვიდა ესო და იმ გაბრაზებულზე რო ვერ დადო მაგრამ დამარტყა რა სამჯერ რა ისეთი მწარე დამარტყა ის ჯოხი დრინი ხელი შენზე არ გავისრიო შესამშობლოს მოყოლატეო და დრინი ჩამარტყა გოგო იყო იქ კიდე მეორე გამომძიებელი ახალგაზრდა გოგო იყო როგორ მახსოვს მეუბნებოდი შერაღას მერჩი რატო გინდა რომ მე მცემონ გოგო ხარ ქალი ხარ შვილები გეყოლება ან თუ ყავს სახში როგორ უნდა მიხვიდე ხო იცი რომ უდანაშაულო კაცი ვარ მოყვანილი მე კარცერში იმაში არ მოგცეს არაფერი და იმაში ჩამეყვანეს რა
კარცერია თუ რაც ქვია, პირველ დაკავების იზოლატორში სამართლოში და იქ მე დავინახე რომ რამაზ ღვალაძე მოხვდა ჩემთან კამერაში. გაიყვანეს რამაზ ღვალაძე. იქიდან მოიყვანეს 1-4-5 საათის შემდეგ და დამწვარი ქონდა ხელები და ფეხები. იმაზე შემაერთეს დენზეო. მე ვთხარი როგორ გააკეთეს დენზე? აღიარებას ითხოვდენო რა. მე ვთხარი არაო და აბა თუ არაო და აი მოდული შენობა კუდი სადაც იჯდა. ეს ახალაიების ორგანიზაცია რო იყო რა. არა სახელმწიფო რა. მოდული კი ბატონო. მაგ ორგანიზაციაში ეს რამაზ ღვალაძე აწამეს ხელები და ცოცხალია ბატონი რამაზი. კი, ცოცხალია, დიახ. ცოცხალია ღვთისწყალობით ყველა ორი კაცი დაგვაყდა მარტო იქ ჩვენ დაჭერილებზე ვინც არიან. ერთი ჯემალ გუნდიშვილი, ისა ჯემალ სურამელაშვილი, გუნდიშვილი კარგად იყოს იმ და მეორე ეს ცამბაია თემური. სიმსიმინე ვინც აიგე. მე ვამბობ და კიდევ ვიტყვი. ისეთი წამება მე არ მინახია გესტაპოს კინოებს რო იღებდნენ ძველად და გესტაპოს ციხეებში რო აწამებდნენ, იმაზე შაშინელება, პროსტო ეხლა მის ფჩხილები არ ამაძვრეს რა. თორე დანარჩენი რაც იყო გასაკეთებელი ცემის ამბავში და სულ ცემდნენ რა. ერთი ოფიცერი გადამეკიდა მეუნება, კიდე თუ რა ჩემი ადგილი გინდოდა შენო აქ, რა შენი ადგილი ბიჭო, ამდენი წლისა ვარ ადგილი მომდომოდა ლეიტენანტი ვიქნებოდი ამ ხელაკაცი მევთხარი. ძალიან საშინელი ბატონო ზაზა ცემის და წამება ვერჯერ ახსენეთ ეს სიტყვები რო აგვიღწეროთ აი გნებავთ გლდანის საპყრობილეში გნებავთ სამართლოში სამართლოში გცემეს რა როგორც საჭიროა გცემეს და რას ნიშნავს გცემეს როგორც საჭიროა აი როგორც იცოდნენ ამემა რა დიდი დრინებით გცემეს და თან მიძახოდნენ ბელაჩაო და ეს ბელაჩაო არ ვიცოდი რა იყო და მე მაყურები ეს ბელაჩაოზე რა ის როყიროდენ იქ თუ ის იყო ჩართული მიტინგზე იყო ჩართული ხო ჩართული ეს სიმღერა ყოფილა მიტინგზე და არ ვიცოდი ეს ბელაჩაო არც მომისმენია პირველად მაგემა მომასმენინეს ბელაჩაო ხო და წაგვიყვანეს რა იმ სამართლიდან უცებ გაგვასამართლეს 15 წუთში გაგვასამართლეს და მოგვისაჯეს ორთვიანი პატიმრობა ყველას 15 წუთში არაფერი არ გვითხრეს რა ადგენ პროკურორები ჭანკვეტაძე იყო და ხიზანაიძე ჩვენი პროკურორები პროკოპი ჭანკვე და ხიზანაიძე და ეგრევე არც გვალაპარაკეს გვიყურებს ეს მოსამართლე თავს ჩვენ სადაც ვზივართ ეს ყველანი ერთად კი არ გვიყურებს იმიტომ ნაცემები ვართ ისა ვართ რაღაცა და არ უნდა არაფრის გაგება პროკურორ იმან წაიკითხა პროკურორმა რაღაც საბრალდებოდ დასკვნა ეგრევე დაარტყა ბეჭედი მოსამართლემდან გვიკრეს გდანის ციხეში მიგვიყვანეს აუ შეგვიყვანეს იქ დაიწყო каранტინიდან რო დაიწყო ცემატყება პირადად ჩემზე მოუყვები და სხვა ხალხიც რომ ყავს დანახული კორიდორის გავლა როგორი იყო იქ და რასასტიკით ხდებოდა და ეს ფაცაცია ეხლა რომ გამოვიდა და ვითომ პატარას ეხლა რომ გამოსულია каранტინს რო გაივლიდი აქეთ შეყავდით ოთახი იყო ყველა მე ესე უნდა გარიყავი ზურგში ქცევით რა ეს ფაცაცია იმ გასასვლელში იდგა და მუშ გირტყავდა პირდაპირ ფილმში თირკმელში თან კაი ჯანიანი კი იყო იჯდა სახელმწიფო ხარჯზე და ჭამდა ციხეში რასაც უნდოდა ყლავდა რა ყოველას ცემით და კამერებში ხო ლაპარაკი არ შეიძლებოდა სკამზე ვერ ჯდებოდი каранტინში რამდენი ხანი დაყავით каранტინში უკვე იმდენი ხალხი იყო სუნთქვა ჭირდა თან ხოზე ცხელოდა ზაფხული იყო და ორ რიცხვში დაშალეს каранტინი каранტინს დაშლა იყო ესე ვიდექით ზურგით ხალხი თავი არ უნდა გვეწია მუხაძესთან უნდა მისულიყავი შეგეკითხებოდა რაღაცას და ეგრევე იწყებოდა დანგრევა თქვენ რა შეგეკითხათ მუხაძე მე მუხაძე შემეკითხა რომ 26 მაისს რაღაც იყო ნინო ბურჯანაძე შეაგინეო მე უთხარი საერთოდ არ ვიცი ნინო ბურჯანაძეს ტელევიზორში მყავს ნანახი არ მაგრამ შეგინებისთვის არ არის აუცილებელი იცნობდეთ და შეაგინეთ არა ხო მე არ შემიგინე არავის არა მიზეზი მითხარით რატო შევაგინო ბურჯანაძე მაგის წევრი არ ახარ არავის წევრი არა ვარ მე უთხარი არაფრის წევრი არა ვარ სხვაგან და დაგესიათ დამესიან რომელია მომკლეს ცემაში და რითი გცემეს რითი ფეხი წიხლებით
სულ დამტრეული მქონდა, ხერხემალი დაზიანებული მაქვს ეხლაც. კისრის მალები დაზიანებული მაქვს და აი წელის მალები მაქვს დაზიანებული ეხლაც. მაშინ დაგიზიანდა. ყველა ცემების დროს, ხო? მე ესეთი სასწაული ცემები არ მინახია, რაღაც ახალ მეთოდებს იგონებდნენ. დროდადრო. აი ოფიცერმა ერთხელ გამიყვანეს, სულ კარცერში ვიყავი. კარცერი აღარ მიღებდა. აღარ მიღებდა და კარანტინში რო ვიყავი, რო დაშლიდნენ კარანტინს, იმ კარანტინის დაშლის ხო უნდა ვიყვანეთ საკანში, უკან მაბრულებდნენ კარანტინში. და მეორე დაშლას მიწევდა რა და ძალიან ცუდად ვიყავი რა. აი ფიზიკურად 52 კილო გამოვედი ბოლოს 8. რამდენი წლის იყავით მაშინ? მაშინ ვიყავი, ეხლავე გეტყვით 45 წლის. 45 წლის. საკანში მოხვდით ბოლო-ბოლო თუ? საკანში ვიყავი, კი, რამოდენიმეჯერ ვიყავი. ყველა корпуსზე ვარ ნამყოფი, აი E корпуსი ეძახოდნენ, ფაშისტების корпуსი იქ არა ვარ ნამყოფი. დაჯენი A корпуსი, D корпуსი, C корпуსი. ფაშისტების корпуსი რას ნიშნავს? აი იქ ბიზნესმენები ყავდათ დაჭერილი რა, იქ მიყავდათ. და ეს ეძახოდნენ ფაშისტების корпуსი. ფაშისტების. თქვენ თუ ხსმენიათ ასეთი კოდური სახელები, ცემები იყო, როგორც ჩემთვის ცნობილია, ცემას გააჩნდა. იყო ცემა ჩვეულებრივი და იყო ცემა უფრო სასტიკი და გრადაციები. ყველა ცემა სასტიკი იყო მათ. კოდური სახელები თუ ხსმენიათ, მარლბორო მაგალითად, რომელიც იყო ყველაზე მაგარი ცემა თურმე. ხსმენიათ? ვერ გავიგებ. მარლბორო იყო ყველაზე მაგარი ცემა. ხსმენიათ ეს კოდური სახელი? არა მაგი არ მსმენია, შეიძლება მსმენია და აღარ მახსოვს. მოდი ესე ვთქვათ, მაგრამ რო ამოვყავდით კამერაში, ამ იმიდან კამერაში რო ამოვყავდით კარანტინიდან, აბანოში შევყავდით და კიდე იქ ამცემდნენ. უკვე ნაცემ ნაწამებს. თვითონ სართულის ოფიცრები. ვინც იყვნენ იმ დღეს ოფიცერი, ზედამხედველი, კლუჩნიკს რო ეძახიან. ეს უბრალოდ არა, უბრალოდ, კი, უბრალოდ. კამერაში ხმარო არავის არ მოეღო. მაინც შემოდიოდნენ და მაინც ვინ ელაპარაკობდა ეხლა. შემოვარდებოდნენ. ახალგაზრდა ერთი-ორჯერ ახალგაზრდა ბიჭები იყვნენ ჩემთან რა, პატარა ბიჭები, დაჭერილები 19 და საერთოდ არ იცოდნენ რა, ეშინოდათ ეხლა და ყველა გაჩუმება, აბა ვინ და ბოლოს მე ხო ბევრი ხო ნაცემი და მეთქი მე ამოვიღარ და ხმა არ მქონდა ამოღებული რომ ეს ბიჭები არ წაიყვანა და არ მოეგლა. იბრალებ. თან ყველას ეუნებოდნენ, ყველა ვინც გადიოდა მეტი წილი ეუნებოდა რომ უნდა იმ თანამშრომლობაზე ხელი უნდა მოეწერათ. რასპისკაზე ახალგაზრდა. ქართული სულის გატეხვა უნდათ, ქართული კაცის დამონება უნდათ. ესენი ხო ეშმაკის მიმდევრები არიან საერთოდ და ეშმაკისეულები არიან რა. მე მადლობა უფალს პირველ რიგში იმის გულისათვის რომ დაუშვა უფალმა ის სასწაული, ჩემთვის სასწაული იყო. იქიდან თუ გამოვიდოდი რომ მისცა ბიძინა ივანიშვილის წყალობა, დიდი წყალობა რომ ჩვენ გამთავისუფლებულიყოთ. ეს უფლის გარეშე არ მოხდებოდა რომ ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა. და დიდ მადლობას ვუხდი მაგას მე უმადური კაცი არა ვარ. ვიღაცა რომ პატარა სიკეთე გამიკეთოს, ვფიქრობ დიდი გავაკეთო მეც სიკეთე. აქ იყო ყველაფერი. თან მცემდნენ, ყველაფერზე მცემდეთ. მე თქვენ რომ უკვე ბიძინა ივანიშვილი ჩაერთო პოლიტიკაში, ხო მაშინ უფრო კიდე გააძლიერეს ეს ცემა. მე თან გვეუბნებოდნენ რომ ოჯახს დაურეკეთ, არჩევნები რო იყო, რომ უთხარით, მე ურეკავდი არა, ყველა გააფრთხილეთ, წავიდნენ შემოხანძო ქართული ოცნება. შემოხაზდა მაგაზე კიდე გცემდნენ და მე ვთხარი რისის იმედი გაქვთ თქვენ ჯერ 17 ის არ იყო მოსული რა ეს სექტემბერი აი მაშინ აიჭრენ მაშინ ხო სულ აიჭრენ ის კადრები რო გავრცელდა მაგრამ როგორი ცემები იყო იცი ერთხელ შევყავართ რა ბევრჯერ შემიყვანეს მაგრამ ესე შემიყვანეს და ხელები დამოწყობეს ესე მაგიდა ოფიცრის ოთახში ორი კაცი დამიდგა აქიდან და ჩამოჭდნენ მაგიდაზე თან დიდები არიან ჩემცემას რა თუნდოდა იცი რა აი სოზარის სიმაღლები და უფრო ცოტა განიერები რა მაპატიეთ ამ სიტყვაზე და კიდე მაღლები ისეთი აი სპეციალური ხალხი ყავდათ ეთყობა რომ კარგად გავიგეთ ბატონზაზა რომ ჩემნაირები არ იყვნენ მაგრამ აქიდან და იქიდან მოდით სხვა კონსტრუქციის ხალხი იყო ძლიერი და ეს გავიგეთ ეხლა ერთი მაპატიეთ აზრი გიწყდებათ მესმის რომ ნერვიულობთ ამიტომ შეგიყვანეს ოფიცრის ოთახში დაგადებინეს ხელები მაგიდაზე მე რა ხდება აქიდან ოფიცერი ჩამოჯდა ორ-ორი და რაღაცას მიყურებენ რაღაცას მეკითხებენ და ორივე ერთობლივად მუხლი მოიქნია და ჩამარტყეს ამეებში დამეკეტა სუნთქვა ყველაფერი სკამიდან გადავარდი
ის ზაფხული იყო მაიკა შავი მაისური მეცვა ის გამეხია მაგრამ თავი მაინც დავარტყი ამას თავი დავარტყი და ზემოდან მადგას ოფიცერი და მაფურთხებს და თავი გადაპარსული მქონდა მაფურთხებს ჯვარი ხო ჩანს ჯვარზე და იმაზე და ფეხს მისვავს თავზე ამ დაფურთხებულს თავისას ჯვარზე აფურთხებდა ჯვარზე აფურთხებდნენ ეს სატანისტები ესენი და თავზე მისვავს თან ამ ტუბს ამ ბინძურ თავის ფეხს რა მეუთხარი კიდევ მეუთხარი შენ ისეთი დღეს დაგმართებ თუ მე ვიცი რომ გავალ აქიდან მეუთხარი ვაი თქვენი ბრალი მე დავმართებდი მაგრამ მე მამაო მითხრა არ ეძებო გთხოვ არ ნახო თუ შეგხვდებაო მე მოიქეცი როგორც ქართული კაცმა უნდა მოიქცეს ისე მაგრამ არ ეძებო ჩემი თხოვნაო მე ჯერებს ჩემი მოძღვრის და უჯერებ და ვიცი რომ ცუც არ მიჩევს და არც მიძებნია არავინ რო გითხრათ სიმართლე ბატონო ზაზა თქვენ ბევრჯერ გცემეს ბევრჯერ გაწამეს კლდანის საპყრობილეში როგორც ირკვევა თუ გინახავთ ამ დროს სახალხო დამცველი გიორგი ტუღუში აი მაგაზე ცალკე უნდა მოუყვე კიდე ეს სახალხო დამცველი მოდიოდა რო უყურებდა რომ კამერებიდან ისმოდა ხმუილის ხმა და მტრევაჩვრევის ხმა აი მტრევის ხმა ადამიანების ერთს არ გაატოკებდა და არ გაიხედავდა საიდან რაღაც აი დაპროგრამებული ვით ერთ ადგილას რომ გაივლი და ერთ ადგილიდან რომ გამოივლი არაფერს არ აკეთებდა სახალხო დამცველი საერთოდ არაფერი და მე მაგი გახდა იმის ციხეების მინისტრი და მაგან გააქრო ის საბუთები რომ ღამე გავყავდით იმიდან კამერებიდან მუხაძესთან ავყავდით ის ნარუშნიკით მაბავდა იმაზე და მცემდა და ვეკითხებოდი რა ზე მცემ პირადად მუხაძე გცემდა მუხაძე და სხვაებიც იყვნენ მუხაძე და იმ კაბინეტში კაცო სხვები ვინ ფაცაცია ვინც იყვე რა ის ოფიცრობა რა გასაგებია ანუ სახალხო დამცველი გიორგი ტუღუში შემოდიოდა ტერიტორიაზე პერიმეტრის შიგნით ხო პერიმეტრზე და არაფერი გაივიდა რეზბალნიცამდე და წამოვიდა ისევ რეზბალნიცამდე თქვენი თვალით გაქვთ ჩემი თვალით ამაქვს ხელი მაქვს მე არაფერს წყულის არ ვიტყვი ჩემი თვალით ამაქვს საკნიდან ხედავდით როგორ არის ხედებოდა ვიჯექი და უყურებდი რა და პატიმრები ეძახდნენ იქიდან როგორ გამოდიოდნენ ვის დააძახებიებდნენ შევიდოდნენ დალეწავდნენ ხალხს იქიდან დაძახებაც არ შეიძლებოდა მაგრამ ღმუილის ხმა და ტანჯვის ხმა ესმოდა უნდა გაეგო მე ვისმედი ესე ვიყავი ჩემი корпуსი ეს იყო და იქითა корпуსზე რო იყო ცემა ეს შუაში გზა გადის და უყურებ ამას იქიდან გესმის ხმა და როგორ სახალი დამცველი დადის და არ ესმის ხმა და არ უნდა ქონოდა ის რეაქცია რაღაცა მაშინ მოისპო ბევრი სავის კადრები ჩვენი რო გავყავდით ხუცაძე ციხე იკეტებოდა და პროკურორი ის მოვიდაო გამომძიებელი უნდა დაკითხოსო და ვიცი რომ საცემად გავყავდი და შენი ადვოკატი მოვიდაო რა ადვოკატი ვინ შემოუშვებდა 5 საათის შემდეგ ციხეში ვინმეს ბატონო ზაზა და ბევრჯერ იყო ესეთი მომენტები რა ხან იქ ჩაყავდით სადაც კარანტინი იშლებოდა იქ ცემდნენ ხან კიდე მე ერთი სამჯელა ვარ მუხაძესთან ასული და ნაცემი რა იმაში მე ჯერ აღარ დანარჩენი იყო რა ეს ძადი წამება რა 5-დან 8 კაცამდე გცემდა რა განა კარანტინის დაშლის დროს კარანტინის დაშლის დროს ყველა იყვნენ იქ გაფრთხილებულები იყვნენ ყველა უნდა ყოფილიყო კარანტინის დაშლის დროს და ყველას უნდა მიიღო მონაწილეობა ამ ცემაში ყველას რაღაც ერთი წიხლი ან ერთი ხელი უნდა მოიქნია პატიმრისთვის ეს რაღაც დოგმა ქონდათ მაგათ გავიგე ბატონო ზაზა ორი კითხვა მაქვს თქვენ ციხეში მოესწარით 1 ოქტომბერს არჩევნების დღეს და მანამდე წამების კადრების გავრცელებას რომელიც ციხიდან გამოვიდა შეიძლება ეგ მომენტი მოუყვე 17 სექტემბერი რა იყო ერთი წუთი კითხვას დავსვამ აი ეს მომენტი რო აგვიღწეროთ როდესაც გავრცელდა ციხიდან გამოსული წამების კადრები შიგნით რა მოხდა და მეორე 1 ოქტომბერის დღე და მანამდე და მერე უკვე როცა ნახეს რომ გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ აი ეს მოვლენები რო აგვიწეროთ 17 სექტემბრამდე კიდე იყო ის ზეწოლები და მე ოფიცერმა გამაფრთხილა რომ მოვალო ზუსტად 17 იყო უნდა დამდგარიყო და შენ კიდე კარცერში უნდა გაგიშვაო რა და კარცერში რომ ისვდნენ ერთი ოფიცერი იყო ძალიან ცუდი ოფიცერი რა ისე ვამბობ პირობით 2 დღეს მიმატებდა 20 დღე ხომ მქონდა 2 დღეს კიდე მიმატებდა 10 დღე მქონდა 2 დღეს მიმატებდა მეორე არ მიმატებდა
ის წესერი კაცი იყო და თან მარხულობდი სულ, მარხვაში ვიყავი და ის ოფიცერი მეუბნებოდა კარცერისო, ეს სამარხვა და ჭამეო რა, გთხოვო რა, საჭმე, თორე მოკვდებიო რა. სულ შენზე ლაპარაკობს, ფაცაცია ეს გვიმრაძე როდის მოკვდებაო. რომ დავისვენოთ. თვითონ ოფიცრები მეუნებოდნენ რა. არ ვიტყვი ახლა კიდე ერთ სახეს და გვარს არის კიდე. და ესეთი რამე მოხდა და დილას ციხე იყო გასუსული. ბიჭო, გავიხედე იქ რეშკი და ბიჭო, არც ესენი დადიან. აბსოლუტურად ბალანდიორებს რო ეძახიან, ესენი არ დადის არავი. ბიჭო, რა მოხდა, ბიჭო? და ყველაზე ადრე მე ვდგებოდი, იმიტომ 6 საათიან ლოცვას ისე მქონდა დამუღამებული, რომ უკვე ვიცოდი რა, როდის უნდა წამიკითხა და ბიჭო, მეთქი რაღაცა მოხდა, კაი, შენ ვიცი რა მოხდა. მე მეგონა რომ მეთქი მიშა ხო არ დაიბრიდა რამე. რაღაცისგან, ჭამისგან, ან რაღაცისგან, სიგიჟისგან, რა ვიცი მე. ეგეთი რაღაცა ვთქვი რა ციხეში და ბიჭებს გაეცინათ. ამდენ პური რომ მოდიოდა, ფეხზე უნდა მდგარიყო ყველა. და იმას ისეთი იმით აღებდნენ იმას. კანუშკას ბახ ჯაგაჯუგი იყო და რო შემოვიდა პური, იქიდან ვიყურებოდი რომ ამათ მოიტანეს პური. ბიჭო, წყნარად გაიყო ის დიდი კარებიც. ბიჭო, რაღაცა ხდება, ფიქრობ, რაღაცა ხდება ამ საქართველოში რა. გონი გვეშველა, ბიჭო, მეუბნება რა გვეშველა, რაღაცა. ეტყობა ერთი დღე ჩააგდესო რა, რო არ არის ესეთი რამე და შემოვიდა რაღაცა და ამას მინდა ვკითხო და როგორ ნაზად დახურა, იცი? გააღო და ნაზად რა. აი როგორც მაცივრის კარები დაგიხურია და გაგიღია, ისე დახურა ეს კარმუშკა. ეხლა ვიძახით კამერაში, ჭამეთ, იქ გაყვანაზე გინდათ გასვლა სასეირნოდ, არ გვინდა სასეირნოდ გასვლა, ვეუნებით რა. იმიტომ რომ გავყავდით იმ სასეირნოდ, ერთხელ არ გასული, მე უთხარი კამერას რომ არ გახვიდეთ არავინ. დედის გინებით და ოჯახის გინებით და იმითი წელიწად დახევრის განმავლობაში ერთხელ იყავით სასეირნოდ. ერთხელ ვიყავი მარტო. ჰაერზე კი ბატონო. ერთხელ ვიყავი ჰაერზე, იმიტომ რომ გაგინებს რა და ცუდი მოსასმენია, როცა კაც თავმოყარეობა გაგდა. ნუ პროვოკაციაა, რომ ხელი შეუბრუნო და მე რაღაცა შეაგინო, კიდ გამიკეთებია. და გავაგრძელოთ, არ დაგეკარგოთ აზრი, ესე იგი, ეგრეთ წოდებული კარმუშკა მიხურა ნაზად. მე რა ხდება? ერთი კამერაში იძახის, გონი დღეს ჩემთან მამა უნდა მოვიდესო რა. და მე ვთხარი, როგორც კი მამა, შეეკითხე რა ხდება დღეს საქართველოში. ეს კითხვა არ დაგავიწყდეს, მე ვთხარი და ეს ბიჭი არ გავიდა ნახევარი საათი და უცებ შემოვეხო, ცოტა დიდი ხანი შეიძლება გაჩერება, მაგრამ უცებ გვეშველაო, რა გვეშველა? კადრები გავცელდაო, ღამეო, რა წამების ფაქტებიო, რა. როგორ ჩვენ ჩანო ვართ, მე ვთხარი, რო გცემენი იმას რაღაც ვეკითხ. არის ის მამამ ეხლა ვინ როგორო, მაგრამ მაგარი ფაქტები და ეხლა მითხაო ხალხი იძრება და მოდის ციხისკენო. ციხისკენ თელი მასები მოდიანო. გამიხარდა რა. ძალიან მაგრა გამიხარდა, მეთქი ხო გეუნებოდით რაღაცა მოხდა. ესენი დაბნეულები არიან, ეს ოფიცრობა გარბიან. უკვე გარბიან, უკვე რომ მოვიდნენ ეხლა თელი უფროსობა, ზოგი ატოვებს სამსახურს გამიდის რა ციხიდან რა. არ მინდა რა, კაროჩე, იძახის რა რაღაცები, ისმის ყრილები. ხო ვამბობდი რომ ესე არ უნდა გვექნა რაღაცები, თელი ლაპარაკები გესმის რა. ზოგი შემოდის წიგნი მოაქ რა, ლოცვების და რომელი ლოცვა წავიკითხო. მე ვთხარი, ლოცვა არგიშველის, მე მოძღვარი ნახე ვინმე თუ მიგიღებს ის მოძღვარი. ესე იგი ციხის კადრები რო გავცელდა მეორე ერთი წუთით ოფიცრები, ვინც მანამდე ცემდნენ პატიმრებს და აწამებდნენ, მოვიდა ლოცვანით და თქვენ გკითხათ რომელი ლოცვა წავიკითხო. რომელი ლოცვა წავიკითხო და რისთვის მინდაო ამ ლოცვის წაკითხვაო? მე ვთხარი მასე არ მოგეტევება ცოდები, მე ვთხარი. ესე არ ხდება ცოდების მოტევება, მარტო ლოცვის კითხვით მე ვთხარი. მოძღვარი ნახე და ამის მერე რა ხდება ესე იგი? ამის შემდეგ ის ხდება რომ ყველა სიამტკბილობაშია სანამ ხალხი მოადგება ამ ციხეს, ესე შიში არიან არ შემოანგრიოს, იმხელა მასები მოდიანო, მამა უსუთქი ამ ბიჭისთვის და უკვე კამერებმა ყველამ გაიგეს, ხო ყველა გასულიყო და აფავსიო ამათი და იცმის ამათი გინება ოფიცერი. გამი დამარეკინე ახლა გამიღე კარები. ნაჩალი გუძახიან რაღაცები. სულ აი დაიჭა და ეს ხალხი რომ მოვადგა? ფერი არ ქონდათ რა. შეეშინდათ. თეთრი არ ქონდა და ჩემთან ერთი აზერბაიჯანელი იდგა რა და თეთრი პროსტინები ქონდა. ჯერ რა პროსტინე რა ის იყო, ბლეიბი არა ქონდა, პონკაზე გვეძინა რა, თხელი გათხელებული რაღაც საზისხარი რაღაცები. რაღაცა თქვა ლოგინი რა, რო არ იყო რა, არ იყო რა, ვერ გეძი. და ამ თათარს იმ გამათბობელს ის ავაძრე რა. ესე თავსახური ქონდა, კი არ გავტეხი, просто ძრებოდა. ეს პროსტინა და ამ თათარს ვაქნევინებდი უკვე ხალხი რომ მოვიდა. როგორ თეთრი ბაირაღები რომ გვეშველა რა, გავედით რა. მეთქი გაიმარჯვეს უკვე. ეს რომ მოხდა, მე ვიცოდი რომ გაიმარჯვდა და ჩვენც 1 ოქტომბერმა როგორ ჩაიარა? 1 ოქტომბერმა, როგორ იყო, იცი, დაძაბულები და ვისაც
იცოდნენ რომ არ შემოხაზავდა ამას აი ახლა ჩემნარი კაცი რო გაიყვანა დაუშვათ მის ჯილი არა ვარ ჯერ და უნდა მომეხაზა ხო იცოდა რომ 51 მოხაზავდა კაცი ესეთი ხალხი არ გაყავდათ რა ხალხი მაგრამ ვინც გავიდა მეტმაწილმა 51 შემოხაზა პატიმრებმა იმიტომ იქ ხო დამკვირვებლები იყვნენ იქ ხმის ოთახში და ვერ ბედავდნენ თორე აბა მიშას დრო ყოფილიყო და არავინ არ ყოფილიყო გადაგახევდნენ და მოკლავდნენ იქვე იმ ბატონო ზაზა კადრების გავრცელებიდან 1 ოქტომბრამდე თუ გაგრძელდა ცემა წამები აბა ეგ უკვე შეაჩერეს როგორ იცი პირდაპირ აი როგორ ბრძანებასავით მიიღეს თუ არავიზე პირიქით გვეუნებოდნენ რამე ხო არ გჭირდება იქიმთან ხო არა დაჭკვიანდნენ ხო დაჭკვიანდნენ 17 სექტემბრის შემდეგ დაჭკვიანდნენ კბილები მტკიოდა 7 კბილი ამომიღეს სახი კბილი პროსტა დასაბრუნები იყო და ამტკივდა რა ციხეში რა ამტკივდა და სახკბილს მიიღებდნენ მე ვთხარი რა არის დამიპლომბე ბიჭო იმას ვეხვეწებოდი რომ რაღაც არ ამომიღო და 7 კბილი ამომიღეს გიხუჩებდნენ როცა აგიღებდნენ როცა მიიღებდნენ კი ნოუკაინს მიგეთებდა თუ რაღაცა იყო რა მაგრამ უძლებდი ტკიოდა მაგრამ უძლებდი რა იყო არ ვიცი ანალგინი მოქონდათ ყველაფერზე გამიყვანეს ერთხელ каранტინიდან корпуსში უნდა ავეყვანეთ ქალბატონოთია და ჩემო კომისიის წევრებო და ის არ ჩამაცვეს ზამთარია დეკემბრისთვე და ფილტვების საფრთხე საათნახევარი დამაყენეს ზამთარში მაიკით ესე რომ და ფილტვების ანთება გამიჩნდა და 3 დღე ვეხვეწებოდი რომ ექიმთან წამიყვა არ წამ მე ექიმი მოვიდა და მოიტანა გახსნილი ისა ნემსი შემეშინდა იცი რატო ბევრს ჰეპატიტით C დაემართა რა ამ ნემსის გაკეთებით და იქ თვითონ ციხეზე და მე ვთხარი ამას არ გავიკეთე მაგრამ ცუდათავა რა უკვე სიცხე 40-მდე ამდის და რომ გამიზომა რაღაცა და მე ვთხარი მოიტანე და ჩემთან გატეხე და იმას გავიკეთებ რა გამიკეთე არ მინდა ეს რა გახსნილი მოგაკ რაღაცა მე რა ვიცი რა სიტუაციაა ხო შეიძლება მოვეკალით რა ძალიან არასასურველი პიროვნება ვიყავი მაგ სისტემისთვის მე გასაგებია არასასურველი რატო იყავით იმიტომ რომ არ ვემორჩილებოდი რა მაგათ უკანონო კანონებს რა და თან ვიცოდი რომ მართალი ვიყავი და ტყუილად დამიჭირეთ მეთქი სულ მაგას ვაყვედრდი რატომ ცემ და ტყუილად დამიჭირეთ ბატონი სოზარი ბატონი ირაკლი ბატონი სოზარი თქვენ ვანოზაზე იმდენად პოზიტიური ადამიანი ბრძანდებით არ გიცნობდით ეხლა პირველად გნახეთ ამ საშინელებას ხვება და დღესაც სახეზე ღიმილი დათამაშებთ და გინდა არ გინდა ჩვენსაც გადმოდის არა და ხვება ადამიანი აი არ ნახულ ისტორიას რა ვიცი აი ნარკოკარტელები რო სწორედ ამიტომ იყო მუხაძის თვალში დაუმარცხებელი რომ ხო და ამიტომ აი ეს პოზიტიური ადამიანი იყო მათთვის აბსოლუტურად მიუღებელი რა ვერ გამტეხეს რა როგორც უნდა გაეტეხათ რა ვერც თანამშრომლობაზე მომაწერინეს ხელი ვიღაცას ცემეს და მიძახიან წამო დაწერეო შენ ნასწავლი კაცი ხარ უნივერსიტეტი გაქვს დამთავრებულიო რომ ესო იქიდან ჩამოვარდა შპონგიდან და ისო ბევრს ეგრე აწერინებდნენ ხასო ცემდნენ მე ის დაზიანებები როგორ მიიღო ამეთი აპრავებდნენ რა შეყავდათ ზოგი პატიმრები და უწერდნენ იმ კამერებში სადაც იყო რომ ჩამოვარდა შპონგიდან იქიდან აქიდან რაღაცა და ესეთ რაღაცებს აკეთებდნენ მე ვთხარი მაგას არ დავწერ მე იქ პატიმარი გეტყვის თვითონ ის მეტყვის აბარა ნაცემია კიდე რო არასცემოთ მე ვთქვი მეტყვის მე არ მოვაწერ მე არა მე აღარ ვიცი წერა კითხვა მე ვთქვი დამავიწყდა მე რაც მივეცი ერთი ჩვენება ქალაქის სამართველოში იმ ჩვენებით გამიშვეს რომ მარტო დავამხანე არ ვიცნობ ამ ხალხს მეთქი ნამდვილად ვეუბნები ყველაფერს ვიცნობდი და კიდე ერთ კაცს მე ზარავის არ ვიცნობდი ბატონო ზაზა ბატონი სოზარი დაგისვამთ კითხვებს და კიდე იმას ვიტყვი კეშელავას გულისათვის მაგრამ ცემეს კიდე პროკურორმა მითხრა რომ უნდა დაადო ხელი კეშელავასო მაშინ გავიგე რომ ოლეგ კეშელავა იყო მე ვთხარი არ ვიცნობ გას დაადეო და რა გინდა ზონაში გადაგიყვანთო აქ აღარ იქნებიო არ დავადე ხელი და მოსამართლემ იმ სასამართლოზე ისე გავაკეთე რაღაცები მითხრა რომ არაადეკვატურია ეს კაცი და გაუშვით ვაფშემო რა გაიყვანეთ სასამართლო დარბაზიდანო რა არაადეკვატურად იქცევაო როგორ უნდა დამედო კაც არ ვიცნობ ხელი დაადეო და ეს იყო არაადეკვატური ქცევა რომ არ დაადე თუ დანაშაული ხელი არ დავადე და თან ისეთი რაღაცეები ვთქვი ისე ავრიე რომ მოსამართლე ამას ხო არ გააფრინაო მაგრამ რომ მიმიყვანეს ხიზანაიძეს და იმას ნათქვამი ჰქონდათ რომ უნდა დამედო და ყველაფერი კარგად რომ მიმიყვანეს მაგრამ ცემეს მაგის გულისწვევს ხელი არ დავადე კიდე კეშელავას ბატონი სოზარი ბატონო ზაზას დაგიჭირეს 26 მაისს 2011 წელი დიახ
28-ში უკვე გადაგიყვანეს ციხეზე სავარაუდოდ ხო, ნუ შეიძლება 29-ში. და 17 სექტემბრამდე თითქმის ყოველდღე ცემა იყო. ეხლა ყოველდღე ალბათ არ იქნებოდა, მაგრამ აი მე გეტყვით რამდენი წადი და 4 თვე, დაახლოებით 500 დღე, იმ 500 დღის განმავლობაში რამდენჯერ ხართ პირადად თქვენ ნაცემი? აუ 500 დღის განმავლობაში ვიქნებოდი დაახლოებით ერთი არ მოგატყულებთ ერთი 200 ჯერ მაინც ავარ ნაცემი თუ მეტი არა რა. იმიტომ ვეღარ ვითვლიდი მე უკვე ის იმდენი ყოველ მეორე დღეს, ნუ მინიმუმ ყოველ მეორე მესამე დღეს და თვითონ პატიმრებსაც ვეცოდებოდი რომ ამყავდით სხვა კამერიდან ხო გადაყავდით იმ კამერაში კი არ გაბრუნებდნენ როდესაც გაგიყვანდნენ და გცემდნენ კარცენდნენ და სხვა კამერაში აყავდით რომ იყურებდნენ პატიმრები ბევრი მიცნობდა რა და ვეცოდებოდით რა ნუ აკვლევინებ თავს გაჩერდიო რა სხვა პატიმრები სხვა პატიმრებიც ნაგარი ნაცემები იყო როგორ არ იყო სისხლებში კარანტინი რო იშლებოდა მე ბევრჯერ ვარ შესწრებული ჩემს წინ ყოფილან ბიჭები და სისხლის გუბე ყოფილა და ის მოუწმენდიათ რა რომ სხვა პატიმარიც გაეყვანა სისხლის გუბეები იდგა მე მესმოდა როგორ ეუნებოდნენ ახალგაზრდა ბიჭებს ქურდებს შეაგინეთ ამემა ზოგიერთ ისეთი სულის იყო ქურდებს არაფერი დაუშავეთ თქვენ კი შეგაგინებთ იმიტომ დამიშავეთ რა სუტყუილად იყვნენ ხალხი დაჭერილი ჩადებები ნარკოტიკებზეც იყვნენ ხალხი მაშინ ბევრი დაჭერილები დაჭრაზეც იყვნენ ქურდობებზეც იყვნენ დაჭერილები ხო ბევრი მაქვს მოვლილი რა ეს კორპუსები და ხდებოდნენ კამერა ისე რომ ამბობდნენ რომ დანაშაული არ ხდებოდაო ძალიან ხდებოდა ყველაზე დიდი დანაშაულები კიდე ესენი იყვნენ ესენი იჭერდნენ და ხოცავდნენ ხალხს დენით წამებაზე იყო ლაპარაკი ყელზე და ხელებზე შეაბესო და ბევრნაირი წამება ხელი არ დამინახია არ მახსოვს მაგრამ ხელები და თქვენ წინ ვინც იყო რა ქვია ბატონო გოგუაძე ნიკა მე ხელი არ დამინახია მაგრამ მე თვითონ რომ ნახე ხელები და ფეხები ქონდა დამწვარი კი ხო და ბატონმა ნიკამ თქვა რომ ერთ-ერთ თქვენს თანაგუნდელს ყელზე შეაბეს ეს თემი ზუსტად იმაზე ვლაპარაკობ რამაზ ღვალაძეზე მაგი ყავდა გადაყვანილი მოდულის შენობაში ის მართლა არ მინახია აი ბევრჯერ მაქეს მოსმენილი ერთ-ერთი მონიტორინგის დროს სხვათა შორის აღმოვაჩინეთ ერთ-ერთ პოლიციის განყოფილებაში მე სახალხო დამცველის ოფისში წამოვიღეთ ის დენზე შეერთების აპარატი აი ესეთი რამე პირველად გავიგონე რომ ყელზე ქონდა შეერთებული აი უბრალოდ მართლა სასიკვდილოდ გაწერვა არის ადამიანის და ბოლოს უბრალოდ ეს კითხვა არა აი მეუფე იობთან დაკავშირებით რო გთხოვდნენ მეუფე იობს ვიცნობ თითქმის 40 წელი 37 წელი არის ნამდვილად ვიცნობ და ადამიანი რომელიც მთელი თავისი ცხოვრება არის სარწმუნოების ეკლესიის და სამშობლოს სამსახურში და სადარაჯოში დიახ მე ცუდიდეს პატივს მეუფე იობს არასწორი ხდება აი კვერთხ შემართული რომ დგას აი ამ სადარაჯოზე მართლა რწმენის და სამშობლოს და ამიტომაც არის რომ სწორედ მის წინააღმდეგ იყო განსაკუთრებული აგრესია და საპატრიარქოს არ დაგვავიწესო მაგითი საპატრიარქოს მე უნდა მეთქვა რომ საპატრიარქო ესე იგი მეუფეები და საპატრიარქოს უნდა მოეცა ჩემთვის იარაღი ეგ უნდა მეთქვა და მაგას არ ვიტყოდი სულ რომ მომყარიყავი არ ვიტყოდი იმიტომ რომ არ ყოფილა ეგეთი შემთხვევა და როგორ ვიტყოდი მთელი გვარი უნდა დაწყევლო და მოდგმა უნდა დაწყევლო ადამიანმა ეს როგორ შეიძლება ეგეთი სად მოგაფიქრე მე უთხარი პროკურორს რა ნუ აი ვინ მოიფიქრა ესეთი რამე ჩვენს წინააღმდეგ 2000 რუსი სპეცნაზელი ქართულად მოლაპარაკე და უნდა დავხმარებოდით 26 მაისის მიტინგს ეს ვინ მოიფიქრა და პირველებმა მოიფიქრეს და ვინ არიან პირველებიო და ხო იცი ლაღათ როა რა და თავისი როა ყველაფერი ბურთი და მოედანი და პირდაპირ ჩავმითვალა მიშა მერაბიშვილი ადეიშვილი მიყვება ეს პროკურორი პოკერია თარგამაძე კიდე ვიღაცები მოყვანა რომელმა პროკურორმა ჩამოგითვალათ ეს გვარები ორივე იყვნენ ჭანკოთა და ხიზანაძე ზუსტად რომელმა თქვა რო კითხეთ ამ ორ პროკურორს ვინ მოიფიქრა ერთი წუთი ბატონო ზაზა ერთი წუთი ორი პროკურორი რო შეგხვდათ სად იყო ეს გლდანის ციხეში კი ციხეში თქვენ კითხეთ რომ ეს აბსურდული ბრალდება ვინ მოიგონა მათ გითხრეს პირველებმა და ვინ არიან ეს პირველები მეთქი ვინ არიან ვიტომ არ ვიცი რა პირველები ვინ არიან და ჩამოარაკრაკა ეგრევე რა ეგრევე მითხრა ყველაზე სააკაშვილი მერაბიშვილი ადეიშვილი ბოკერია თარგამაძე და კიდე ვიღაცები თქვა რა 7-8 კაცი თქვა და ჩემთვის უკვე 5 საკმარისი პირველები რა ვინც ადგენენ ეს ყობა მე ეგრევე ვთქვი რომ ეს
მაგათი მოფიქრებულია ეგ ყველაფერი სისტემა რა. თან დავალება ქონდათ უცხოეთიდან როგორც აგენტები დღეს გამოჩენილი. ბატონო ზაზა, თქვენ რა პროფესიის ბრძანდებით? მე ეკონომიური მაქვს დამთავრებული, ვაჭრობის ეკონომიკა და საქონლისმცოდნეობა უნივერსიტეტში. გასაგები. ბატონო სოზარ, გააგრძელეთ და უნდა დაასრულეთ. ბატონო ზაზა, რა მის თქმა ხომ არ გამოგრჩათ? რა ვიცი, ალბათ ყველაფერი მოვყევი რა. რაც იყო და წამება და ღმერთს ვწირავ მადლობას და კიდევ ერთხელ ვიტყვი და ღმერთის შვილ ბატონო ბიძინა ივანიშვილს რომ ჩვენ ეს მოგწევთ, თორემ მე მეუნებოდი ციხეში უნდა მოვდარიყავი. მე ბატონო ბიძინის გულისათვის იმდენი მცემეს, რადიოს უსმენდი, თქვენი მიტინგები იყო ქართული ოცნების და რას უსმენო ოფიცერმა. იქ ჩაწეული უნდა ქონოდა ძალიან რომ ოფიცერს და ან იმას რო გაევლი და მე ხმამაღლა უწიე რა, რომ იმიტომ რომ უნდა მოусმინო რომ ვიცი რომ გავიმარჯვებთ რა. ამ ენთუზიაზმით ვიყავი რომ ვიცოდი რომ ეს მიტინგები რო ტარდებოდა, მესმოდა მამაური მოდიოდა რომ ბევრი ხალხი ამ ჩემი მოწყარი მეუნებოდა მთელი საქართველოს ბიძინა ივანიშვილის გვერდში დგას და მე წაუწიე. და შემაგინა რა მე და ბიძინა ივანიშვილს. აქ შენო დედას გიტირებთო და ბიძინა ივანიშვილს გარეთ მიშა უტირებს დედასო და მე შევაგინე. შენ აქ შე და ბიძინა ივანიშვილი და იმას უტირებს დედას მეთქი და აი ესე მორჩა და წამეყვანს და 22 დღე მცემეს რა. 22 დღე გცემეს რას ნიშნავს? 22 დღე ვიყავი და გავყავდი ცემდა შემიყვანდნენ კარანტინში. გავყავდი ცალკე ვიყავი რა კარანტინის ოთახში რა. იყო მე კარცერის ოთახი იქნება ალბათ არა. არა, კარცერში არ ჩამიყვანეს. პირდაპირ კარანტინში წამიყვანეს და იქ თორე. კარცერის ოფიცერი აღარ მიღებდა ჩემზე. თუ ის იყო ის კაცი, ეთქო იმიტომ არ ჩამიყვანეს. ის იმან თქვა რომ ამ კაცს აღარ მივიღებ. ისეთი კაც ნაცემი მოკავთო ესო და ისო, არ აქ რომ მოკვდესო მე ჩემ თავზე ვერ ავიღებ ყვალ. ის წესიერი კაცი იყო და მეორე უწესო იყო. და კარანტინში როცა ჩაყავდით, მე კარანტინის დაშლაში თავიდან იღებდით. აბარა, სულ, როცა დავტოვებდნენ ხახლიდან, იმიტომ მეცინება რა. ანუ რამდენჯერ გაქვთ კარანტინის დაშლაში მონაწილეობა მიღებული? ერთი, არ მოგატყუილებთ, ერთი. ალბათ 1 2 22 24 ის მასალები წაშალეს. მე ვითხოვდი, მინდოდა იქ მასალები, რომ გამოვედით როგორც პოლიტპატიმრები და ამინისტიით, მივედი და უკვე აღარ იყო. ბატონო ზაზა, 20-ზე მეტჯერ ხართ კარანტინის დაშლაში. და 3 წელი მომცეს მარტო, 3. სამჯერო ვარ ნამყოფი კარანტინში. ეს მოგცეს ეს დოკუმენტი. ეს საბუთი მომცეს, ეთქო ვეღარ გაქვთ ეს საბუთი? კი, ყველაფერი მაქვს. რომ მოგვაწოდოთ. კი, საქმეში დევს. სისხლის სამართლის ყველაფერი მიტანილი მაქვს სასამართლოში. როდის მოხდა ეს განადგურება ამ საბუთების? ტოღუში რო დადგა. და სად? მინისტრად. 17 სექტემბრის შემდეგ ხო შეიცვალა იმაში ყველაფერი ახალი ციხის უფროსი თუ მოვალეობის შემსრულებელი მოვიდა და ტოღუში დანიშნეს მინისტრად და ტელევიზორები შემოვიდა მაშინ 200 ლარი გადავგახდენეს 100 ლარიან ტელევიზორში. საიდან იცით რომ გიორგი ტუღუშის მინისტრობის დროს ეგრე ღირდათ მაშინის ტელევიზორი. ბატონო ზაზა, საიდან იცით რომ გიორგი ტუღუშის მინისტრობისას განადგურდა დოკუმენტები? რო გამოვედი, მე უკვე ბატონი სოზარი რო დაინიშნა. ბატონო სოზარი, თქვენ ხო იყავით? იყო მინისტრი, დიახ. არ მეშლება. არ გეშლება. ბატონი სოზარი რო დაინიშნა, მივედი და ამოღება გვინდოდა მასალების და იქ გითხეს რა, განადგურებულია, წაღებულია ფაილები, მასალები არ არსებობსო რა. გასაგები. მე ვეუბნებოდი, როგორ არ არსებობს, იმდეჯერა ვარ გაყვანილი გამოყვანილი, მე ვთხე სად არის კამერების ჩანაწერები. სულ წაშლილი იყო უკვე. როცა მოვითხოვეთ ჩვენ. უკვე წაშლილი. აქ მეორე ვარიანტია კიდე საბუთები შეგვაგროვებიან ადამიანთა უფლებათა დაცვის ცენტრმა. აი ყოფილი ის რო არის ნანოაშვილის უწყება. უჩანანოაშვილის უწყება. და მე და სტრასბურგში უნდა წავიღოთ თქვენი საქმეო. იქიდან დაგვერეკეს ჩვენც მივედით, მივიტანთ ყველა საბუთი. გავიდა 1 კვირა, 2 კვირა, 1 თვე, 2 თვე, 3 თვე, 6 თვე და მივედით. თუ არ მიგაქვთ, არა, მოგყვა, დაიკარგა თქვენი საბუთებია. ვინ გითხრათ ეს უჩანანოაშვილმა? არა, უჩა არ იყო მაშინ. უჩანანოაშვილი მგონი სახალხო დამცველი იყო იმ პერიოდში, როცა ჩვენ ეს საბუთები დაგვიკარგეს, იქ ადამიანთა უფლებათა დაცვის ცენტრში გაქრა რა ჩვენი საბუთები, მიტანილი დაიკარგა. და ვიღაც გოგო საბრალებდა იმის ბრალიაო, ალბათ გადაყარა, გადმოყარაო და არ წავიდა და აღარც მინდოდა წავიდა. სტრასბურგში ვეღარ გაასაჩივრეთ. ვეღარ გავასაჩივრეთ რაღაცეები. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ზაზა იმ ბრძოლისთვის, რაც თქვენ გაწიეთ, იმიტომ რომ ამ ბრძოლას თქვენი ჯანმრთელობა შეეწია. ეხლაც მკურნალობ. თავში მაქვს უტრამული ნარჩენები. ეს მარცხენა თირკმელი არ მივარგა საერთოდ. ნაღველი მქონდა დახვეული, აი მაკარონი როა, დახვეული ისე რა, იმდენი დამჭირდა მკურნალობა. ღვიძლი გადადებული მქონდა 9 მმ და ცეროზის ნიშნები მქონდა.
და დღესაც კურნალობ რაღაცეებზე კიდევ დღესაც მკურნალობთ ამას შეეწირა თქვენი ჯანმრთელობა ოჯახის ჯანმრთელობა დრო ოჯახის ჯანმრთელობა და ასე შემდეგ მადლობა ამ ბრძოლისთვის ამ ბრძოლა თითოეულმა ადამიანმა რაც ბრძოლაში დადო თავისი აგური შემდეგ უკვე ყველა მიცით რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის ძალისხმევის შედეგად ეს გაერთიანდა და მოიტანა ის შედეგი რომ ეს ტერორისტული ორგანიზაცია სახელწოდებით სააკაშვილის მთავრობა გავისტუმრეთ ხელისუფლებიდან. თქვენ ხوار გინდათ რამის თქმა უნდა დავხუროთ სხდომა. რას ელით კომისიისგან? კომისიიდან ველი დაგვიანებულია, ჯობს გვიან ვიდრე არასდროსო. გეთანხმებით. რომ სამართლიანობა აღდგეს ერთხელ და სამუდამ და აღარასდროს გამეორდეს. ისე უნდა აღდგეს, რომ აღარასდროს გამეორდეს საქართველოში ესეთი წამების და არა ადამიანური მოპყრობის და ესე სისასტიკის ფაქტები და ხალხმაც უნდა გაიგოს რა. ისეთი ხელისუფლებები უნდა მოვიდნენ, ვინც გამოირჩევიან ჰუმანურობით, მაგრამ სახელმწიფოებრივად მოაზროვნეები. ისე არა, რომ ეს ქვეყანა ეგონა თავიანთი ქარვასვლა რა, შედი გამოდი. ესე არ უნდა იყოს. აქ უნდა მოვიდეს ნორმალური წესიერი ხალხი, ვისაც ღმერთი უყვარს, სამშობლო უყვარს და ადამიანი უყვარს. დიდი მადლობა. სხდომას დახურულად ვაცხადებ, გთხოვთ გამორთოთ პირდაპირ ეთერი. მადლობა ბატონო ზაზა.